მოგესალმებით, ცოტა დიდი პაუზა გამოგვივიდა. მაგრამ მოგესალმებით, რა თქმა უნდა, სრული შემადგენლობით, იმიტომ რომ თქვენ ხართ Emily Family-ს არხზე. ვიდეოს ვიწყებთ რაღაცა განსხვავებულ და გემრიელ და მოვამზადოთ, მაგრამ ვიდეო ამით არ დასრულდება, შემდეგ წავართ აგარაგზე და გაჩვენებთ თუ რა ეტაპზე ვართ, რა გავაკეთეთ და კიდევ რას გავაკეთებთ. ეხლა კი ვამზადებთ რა ქვია ემილი, დანი, ტანია? სუპი ტომიამი. ტომიამ, შენ თქვი? ტომიამ. ტომიამი არის ხოლმე საერთოდ ცხარე ძალიან. მაგიტომ ადაპტირებულს ვამზადებთ, რომ ბავშვებმაც მიირთვან. აბა, დავიწყოთ? მე ზუსტად გავსინჯავ. შენ ყველაფერს გასინჯავ? აბა როგორი მზად ხარ? გემრიელები მოვამზადე. და შენ საერთოდ იცი რა არის ტომიამი? არა. ტომიჯერი ვიცი. ჭირდება ხვავი. და მოდით ინგრედიენტები ვთქვათ, ხო? რაც გვინდა? ან ქათმის ფილე გვჭირდება, ან კრივეტები 300 გრამი. კრივეტები არის. ან პომიდორი 2 ცალი, ან ჩერი 150 გრამი, ჩვენ ჩერი გვაქვს. არის. შამპინიონი 150 გრამი. სადღაც ესე. ხახვი 1 ცალი, სტაფილო 1 ცალი, ეს გიყვართ. მიორი 1 კბილი, მერე ლიმონი ან ლაიმი 1.5 ცალი. აი. ой. მერე ქოქოსის რძე 200 მილილიტრი. სამი გავაკეთეთ გრე. ხახვი. აი სამი ხახვი გაქვს. ფოტოშოპ სანამ ემილია გააგზელებს, ვისაც აქვს დაგემოვნებული ტომიამე, თუ მოგწერთ კომენტარებში. იმედია ჩვენს მაგარი გამოგვივა. პირველად ვაკეთებთ, არ ვიცი რა გამოვა. მე მგონი რომ კაი რაღაც გამოვა. დანი შენ რას ფიქრობ? დანი რაღაცა ცუდად დაფიქრდა დანი. კაი, კიდევ გვჭირდება ქოქოსის რძე 200 მილილიტრი. აი. ყველაფერი მზადა. მერე კიდე ან რძე, ან ქათმის ბულიონი 800 მილილიტრი. დანი რას აპირებ? არაფერს. უბრალოდ. ის ხმა გინდა რომ ხომდეს? ხო, გავდის. სოია соуსი 1 სუფრის კოვსი. არის. ჯინჯერი. ცოტათი ჯანჯაფალა. ჩანჯაფალა მართალი ხარ. ჯანჯაფალა? ჟელებონები. მოიცა. ეს ჟელებონებია? არა დანი ჯანჯაფალა. ხო, ჯანჯაფალა ჟელიბონებია და. და ცოტა მწვანილი. წავიკითხე მთლიანად. მორჩა ინგრედიენტები. ამბოვი, არა ძვია. მარილი. არა, ეგ აღარ წერი, ეგ ჩემი დავალება აღარ იყო რომ მეთქვა. დანიელა, მარილი როგორ უნდა? გემო? ნე? ბა. ბიტ. მარილი მე გემო. მივხვდი. კაი, შენ სამზარეულოში არტრიალებ გეთქობა ჯერ კარგად. სამზარეულოში არტრიალებ და ამ სამზარეულში ყველაფერს ვაკეთებ. სტრულ ჭამრა. პირველი ნაბიჯი რა არის? ესე იგი, ქვაფში უნდა გავაცხელოთ 1 სუფრის კოვსი იმის ჯანჯაფალა. არა, ზეთი, კარაკი. დამავიწყოთ არა. კარაკი თუ ზეთი? ბენზინება. ანუ ზეთი. და ცოტათი უნდა ზეთი. და ცოტათი უნდა შევწვათ ხახვი. მოხრაკოთ, მაგას ქვია მოხრაკოთ. მოხრაკოთ თუ მოხრა? მოხრაკოთ. მოვთუშოთ, კაი, მოვთუშოთ. მოვთუშოთ.
დანიელს ჩაიდი, გაგვი დანიელს და ჩაიდი. კიდევ სტაფილო და ხახვი, სტაფილო და რა პუნქტუშა კაცო. რაღაც თავისუფლი რაღაც ერთიანდება. კან ფუნქცია, კან ჟელიბონი. კან არ ვიცი. კან ჯანჯაფალა. აბა Shaker, haircut maker. ოჯახო, დღეს შეფი აქ მე ვარ. დედა დაჭერი და მოამზადე მან ხახვი, ნიორი და სტაფილო. მე კიდე ვაგემოვნებ ამ ყველაფერს. აბა ვისწამოვოთ ცრემლები? ამაზე ეტირებოდ ხო? ხო. კი, შეფ მარიცის ტურაზე ეტირებოდ. უბრალოდ ვიკითხე. ტელევიზიასინი ამა. იმაგაზე გაწუხოს ყველაზე ძალიან. მაგიტომ ეგ შენ უნდა გააკეთო. ჩვენ კიდე მუსიკით გავამხნევებთ დედას. 3, 2, 1. Whenever I close my eyes, it's taking me back in time. Been drawing in dreams lately, like a 2019, baby. Whenever I'm missing you, call me up but I can't get through. Don't know where you sleep lately, but I'll see in my dreams. You don't want my heart. Maybe you just hate the thought of me. ეხლა უნდა დაამატო დაჭრილი სოკო და პომიდორი და მოთუშო რამოდენიმე წუთით. დაამატოთ წყალი, ბოსტნეულის ბულიონი ან ქათმის ბულიონი. ჩვენ ვამატებთ ბულიონს, უნდა დავალოდოთ ადუღებამდე. შემოუერთდი პროცესს, თორე ისე მე მგონი ესენი არაფერს არ მაჭმევენ. ესე იგი, შემდეგ რას ვაკეთებთ, შეფ? შემდეგი უნდა დაამატო ან ხორცი, ან კრევეტები, ჩვენ კრევეტები გვაქვს. ჩვენ კრევეტები გვაქვს. იქამდე სანამ არ გამზადდება, თუ ამატებთ ქათამს 10 წუთი უნდა დაელოდოთ, თუ ამატებთ კრევეტებს 3-4 წუთი. ჩვენ ველოდებით 4-5 წუთი. აბა წავედით, ხედავ როგორი ჩავერთე? მე რო არ ყოფილიყავი რა რას გააკეთე. დროს ვინიშნა, წავიდა დრო. შემდეგ, შეფ? შემდეგ უნდა დავამატოთ ქოქოსის რძე, სოიოს соуსი და ლაიმის წვენი. ანუ ეს არის რძე. ეს უნდა ავულიოთ, ესეთი მაგარია და. ანუ ამას ვასხოთ ნახევარს, იმიტომ რომ აქ არის 400 და ვასხოთ 2. შემდეგ უქშია. 1 სუფრისკოზის სოიოს соуსი და ლაიმის წვენი და კიდე ჯინჯერი. ოპა, ეს თუ დამექცა, დამერხება. ეთაკფარი. პოლიცი ვისგან, იმიტომ იქ უნდა მეკრა იგი. მე კიდე აღჩენი. მიდილევა შენ შეძლებ. კაცი სამზარეულოში. რამშიდაც საუბრობს ერთი დამექცეს. მე და კადრის მიღმა დაიჭრიდი. ძალიან ძლიერი. თან ახეთ რა სწორად ის არ გავხაი. არ სასწაული. და ვამატებთ
ჯანდაბა თუ ჯანჯაბა. ჯანჯაბალა. ერთი ცალი ჯანდაბა. ერთი ცალი არა, ორი ცალი მოუხდება ჯანდაბა. და ურევთ. ფაქტობრივად მზად არის. უბრალოდ მეგონა ძალიან ცოტა ხანი დაველოდო და დავაგემოვნოთ. ძალიან მაინტერესებს რა გამოვიდა. რაღაც საინტერესო იქნება და გემრიელი. Ba-da-bam! Bolo штрихи. Ливанისთვის. და всё. მოვდივარ, ყველაზე მაგრამ მე მგონი მე მინდა რომ დავაგემოვნო. სანამ დავაგემოვნებ, სხვათა შორის მოგეწონა? კი. სხვათა შორის ნაბახუსებზე ყოფი რომ აი ესეთი აი ეგრევე ის ხარ გამოსული ხარ რა. აბა დავაგემოვნოთ ჯერ წვენი. აუ ძალიან გემრიელია. მოგიცე ხა კრევეტით ვნახოთ. მე მომეწონა. აუ გემრიელია. მე როგორია? კაია. აი გირჩევთ რომ მოამზადოთ რეალურად მარტივად მზადდება, ბევრი ინგრედიენტი არ ჭირდება და აი გემგვაქვს და რაღაც განსხვავებული. აუ გამაგარია. ძალიან გემრიელია. რესტორანში მაქვს ნაჭამი, მაგრამ არანაკლები გემო არის ეს. აქ შეგვიძლია ვისაც სურს სიმწარის დამატება, მაგრა უხდება ტომიოს სიმწარე. ჩვენ ამით არ ვასრულებთ, ჩვენ მივირთმევთ და ვაგრძელებთ აგარაკით. დროებით. ჩამოვედით და გოგოები მიღებენ კარებს. ხედავთ უკვე როგორი წინ წავედით? ოპა. აბა, პირველს რა სიტყვი, რა რეაქცია გაქვს? როცა უყურებ სახლს. პატარა სახლი. არ არის პატარა სახლი. არა. აღიარე ხო? ძალიან პატარა სახლი. ნახე. აბა, გოგოებო. პირველი რეაქცია სახლს რო ხედავთ. რა სიტყვით? ზამაგარია. აი უკვე აწყობილ სახლს გავს. გავს, მაგრამ არ არის, ხო? უბრალოდ აი არა, შიგნიდან ხო რაღაცები არის გასაკეთებელი და ბოლომდე ხო არაა დასრულებული. რა თქვი დანიელა? ერთი ნიფტი ჭირდება და всё. რა, აბა? ერთი კიდე აი ესეთი სახლი გვინდა და всё. ანუ? კიდე ერთი სახლი გვინდა. მაი ძეგ რას ნიშნავს რომ პატარა არისო? ჩემი გოგო. ანუ პატარაა დანი? ხო. და პამ. აი ეს ჩვენი სახლი. ნელ-ნელა უკვე ემსგავსება ნამდვილად სახლს. ესენი ცოტა სტუწუნებენ, მაგრამ ეგ არაფერი, იმიტომ რომ ამათ უნდათ ეგრევე გამზადებული 2000 კვადრატ მეტრის სახლი. ნუ ესე უნდათ ეს. მეორე სართულზე ავიდეთ. ხო, სხვათა შორის ეხლა განახებთ რა გავაკეთეთ. ამინდი არის მშვენიერი, ადგილი არის ეს, არ ვიცი. ყოველ ჩამოსვლაზე ესე ვარ, სულ გაპურვებული, იმიტომ რომ აი ძალიან მაგარი ადგილია, კადრში კარგად აღჩანს. ესე იგი, ცოტა ზის გაკეთებას დავიწყეთ ზემოთ. ავედით. აბა, გოგოებო, სახლში შევიდეთ. ჯერ აქედან ეს შესასვლელი არ გვაქვს, ჩვენი შესასვლელი არის აი ეს. ოპა. ხოთა შორის სანამ შევალ, კამერა გვიყენია, თან გამიც რო აჩვენებს ასე თქვა და ესე იგი რა ცხოველები ვნახეთ უკვე, მელა ვნახეთ, ტანია ვნახა. მე მგონი მაჩვი იყო. კიდევ ხოთა შორის დიდი ძერა დაფრინა და სულ აიქ ჩდება. არ ვიცი, ეს ვიღაცას დაიჭირა. რაღაც მოწოს ეს ადგილი სულ აქ დაფრინავს კამერასთან. და ესე გამე მოდიან ხოლმე რა. რაღაც ცხოველები მოდიან და ძალიან საინტერესო არის ხოთა შორის. დამცა მელა დაინახე აქა? ხო, აბა, მელა კი არ მაჩვიც იყო მოსული. იმის სახელი. რა?
ვიცი და დამანახე. მიმი ვერ შემოდის ჯერ სახში, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ შევდივართ სახლში, ჩვენ შევდივართ სახლში, მიმი ჩემყავს სახლში. წავედი. ესე იგი, აქ რა ხდება? ტანია შემოგვიერთდი. ესე იგი, შემოვედით სახლში, ეს არის მისაგები ოთახი. სხვათა შორის, არ ვიცი კამერაში როგორ ჩანს, მაგრამ პატარა არ არის. აქ არის, აქ გადატიქრული იქნება შუშაბანდით, თუ სწორად ვიზახი, აქ იქნება სამზარეულო. და აქედანაც გავდივართ გარეთ, სამზარეულოდანაც და მისაღები ოთახიდანაც შეგვიძლია გავიდეთ გარეთ. და წინ დასაჯდომიც იქნება, აბა. გაყვანილობა უკვე თითქმის დასრულებულია მთელ სახლში. ასევე სანტექნიკაც გაკეთებულია, ესეც ცოტა დარჩა. ზოგან იქნება იატაკის გათბობა, ზოგან ჩვეულებრივად იქნება. და ეხლა მოდით ავიდეთ მეორე სართულზე, სანამ ავართ სხვათა შორის განახეთ კიდევ ოთახებს. აქ როგორ არის გადანაწილებული. ეს არის კიდევ ერთი ოთახი, ეს დედა ჩემმა დაისაკუთრა უკვე ეს ოთახი ჩემიაო. აქედანაც გასასვლელი იქნება გარეთ. შემდეგ აქ არის სველი წერტილი, ერთი, კიდევ ზემოთ ორი სველი წერტილი გვაქვს. ეს არის თავარი შემოსასვლელი სახლში. ასე ვთქვათ, საკუჭნაო. აქ იქნება ქვაბი გათბობის, აქ იქნება სარიცხი მანქანა, საშრობი. ეს იქნება ესეთი ოთახი. ყველასთან საჭირო არის ესეთი ოთახი. ანუ გოგოებო, მიხვდით მან რა იქნება? რა იქნება, ბა? რაღაც რო გათფეს ან რა წყალი. შე რა გაიგე? იგივე. ხო, გოგოები ძალიან ერკვევია ყველაფერში, ალბათ თქვენ შეამჩნევდით. კარგი, ავიდეთ მეორე სართულზე. ჯერ პატარა კიბეც გავაკეთეთ სხვათა შორის. შემდეგ დიდი გოგო. უკვე დიდი გოგო. ძალიან დიდი გოგო. და აქ იყო სხვათა შორის განკუთვნილი იყო ეს ნახაში ესე ქონდა რომ პროექტში რომ უნდა ყოფილიყო ბეტონის კიბე, მაგრამ ბოლოს მაინც გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ კინის და დარწმუნებული რომ გაცილებით რამაზი გამოვა. აბა, წავედით. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. ამომძანეთ. აი, აქ იქნება ესეთი დიდი მიმი. ფანჯარა. ესე იგი, მეორე სართულზე რომ ამოვალთ, აქ არის სველი წერტილი ერთი. და ეს სველი წერტილი უფრო არის ბავშვებისთვის და სტუმრისთვის. ეს არის კიდევ ერთი საძინებელი. მოვედით. ეს არის უფრო სტუმრის საძინებელი. აქედან იქნება აი ესეთი ხედი სტუმრისთვის. ასე რომ ძალიან სასიამოვნო იქნება თქვენ აღგაცნობა. ეხლა გაჩვენებთ ბავშვების ოთახს, გამოვყევით. ეს არის უკვე ბავშვების საძინებელი. წინ აქვთ აი ესეთი ხედი. მე ვფიქრობ, არანაკლები ხედია. მე მგონია პირიქით აქ სტუმრები არიან ჩვენ ვართ. ეს უფრო დიდი ოთახი გოგო. ესე იგი ბავშვებისთვის ეს არის გარდერობის ოთახი. საკე ოთახები გარდერობისთვის და აქ უკვე დადგება ორი საწოლი დადგება. ერთი აქ დადგება, ერთი იქ. ორივე გოგოს ექნება თავისი საწოლი და ექნება თავისი მაგიდა. ან სამეცადინო ან რაღაც საკითხი ან რაღაცა გვაკეთენ, ორივეს ექნება, ანუ საწოლიც ექნება ორივეს და ორივეს მაგიდა და ასევე ორივეს ერთდროულად ექნებათ უკვე გარდერობის ოთახიც. ეხლა წავიდეთ მე და ტანიას სამფლობელოში. ეს კი არის ჩვენი საძინებელი. ეს თქვენია? ხო. ეს არის სადაც საძინებელი იქნება ჩვენი. ჩვენ გვაქვს აქ აივანი. ნუ აქ იქნება კარები, გასასვლელი, მთლიანი შუშის და ჩვენ იქნება აივანი. ნუ მშობლებს მაინც ჭირდებათ აივანი. ხედი უკვე ნახეთ, ძალიან საინტერესო ხედია. მდინარე აქედან მე მგონი უფრო ლამაზად ჩანს. დარწმუნდით თქვენს. ესე იგი, შემდეგ აი ესეთი დიდი ოთახი გვაქვს ჩვენს. აქ გვაქვს სველი წერტილი. სადაც ასევე აბაზანა იქნება და აქ იქნება ფრანგული აივანი. ნუ აქაც შუშის ის იქნება თქვენთანაც, ძალიან ლამაზად იქნება და აქ ჩვენს გვექნება ერთი გარდერობის ოთახი. ანუ ჩვენც აი ერთი ესეთი დიდი ოთახი გამოგვდის. სახურავიც უკვე გაკეთებულია. დავასრულეთ, ძალიან პატარა დეტალები დარჩა, გარშემო რაღაც უნდა დამაგდეს და
რეალურად უკვე შეგვიძლია ჩვენ ნენელა გადავიდეთ რა ქვია წიაშკა მე გალისვა და უკვე რემონტზე კი რაღაც ნაბიჯები კიდე გასავლელი გვაქვს მაგისთვის მაგრამ ძალიან ახლოს ვართ უკვე ეგ ეტაპი დავიწყო და მოვაწესრიგოთ რა თქმა უნდა უკვე ეზო და ტერიტორია არ ვიცი ძალიან ესე ვცდილობთ რომ მალე მოვჩეთ აბა როგორ ფიქრობთ რამდენი ხანში მოვჩებით აქ ყველაფერს ერთ წელში საინტერესო პასუხია ემილი შერას ემილი 2 წელში ანუ რას ეძახით მორჩენას რომ 2 წელი დაგჭირდება რომ აქ ჩამოხვიდე დაისვენო ხო თუ 3 და შენ რამდენს ფიქრობ მეც ფიქრობ 2 წელი შენც 2 წელი ესე იგი 2 წელი 2 წელი 2 თუ 3 მეც მასე ვფიქრობ ან 2 ან 3 შეხედე დანი როგორ ჩამწევდა 2 ან 3 ბარემ ის შვილიშვილები რომ მეკოლებო მე კიდევ ვფიქრობ რომ 1 წელიწადში უნდა შევძლოთ ჩამოსვლა და დასვენება მაგრამ ამას რა თქმა უნდა შრომა ჭირდება და ასევე ფინანსები ნახოთ კიდევ აი ესე ხშირად რო გვიწევს ხოლმე ჩამოსვლა რაღაცას ვაკეთებთ მე ჩემ მეგობართან ერთად მისთანაც ერთად ამ ყველაფერს მეგობართან თუ მეზობელთან კაი მეგობარ მეზობელთან ერთად აი ესე გავურგეთ პომიდორი და სკოტეშურს რამოდენიმე უკვე მივირთვით ძალიან გემრიელი იყო და ვნახოთ თუ კიდე არის მწიფე განახებთ თქვენს და მაგარი საინტერესო ისეთი სასიამოვნო პროცესი არის მეზობელმა თუ არ შეჭამა არის მაგის დიდი შანსი აი მაგარია მოდი გამოიქეცი მოდი ეს ერთი ცალი მოვწყვიტოთ დანი ძალიან მაგარია მოდი ცოტა რაღაცა შეუჭამია მაგრამ მაინც დავაგემოვნებთ მიდი აი კიდევ 2 წიფდება 1 აი 2 ცალი კიდევ სწრაფად წიფდება ეს იმ პირობებში რომ კარგად ვერ მოუვარეთ კიდევ მართლა ნამზე მე მგონა რომ ფაშია ხო დანი ნახე ვაშლის ხეები აი ესეთი იზრდება და როგორი ვანახე ნახე ვაშლია აი ჯერ კიდევ მწვანე ვაში აი ეს მაგარი იქნება ძალიან აი ეს აი შენი სახელი დავარქვა დანიელა ეს ჩვენ დავდგეთ და ფოტოშორის წელი დავდგეთ და ეგრევე ძალიან გაიზარდა მაგრამ სიწყალით ვეხმარები იმიტომ ჯერ ვერ წდება იმ წყალს და სიწყალი ჭირდება მაინც აი იმას რომ მიწდება მე ალბათ გაიზრდება და გაიზრდება ეგრევე გვაქვს მაკვალი სახლთან მიმი მიდის საბანაოდ უпроსტად წყლის დასალევად ჩამყავს მდინარეში კიდევ ბევრი საინტერესო სამუშაოა აქ ჩასატარებელი თქვენ ხდებით ამას და მივმართავ ამ შემთხვევაში კიდევ კომპანიებს თუ თქვენთვის საინტერესო არის თანამშრომლობა ჩვენ მაგისთვის ვართ გია პირიქით ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო იქნება და დეტალები შეგიძლიათ მომწეროთ მეილზე რომელიც აი აქ არის მითითებული და აღწერაშიც იქნება ჩვენ კი ამით გემშვიდობებით და წინ კიდევ ბევრი საინტერესო რაღაც გვილის ხო და ვიდეოს კიდევ შემოგთავაზებთ მე მგონი ძალიან საინტერესო ვიდეოები გამოგვივა კიდე ეს პროცესი რო ცოტა გაჩვენოთ როგორ მიმდინარეობს კარგად კარგად კარგად